წავიდეთ ბუჩქებში? ხო. არ ვიცი როგორ. აი აქედან ბიჭო. უნდა მოვიფიქროთ რამე. რამე უნდა ვიღონოთ. აი აქედან ვიცი როგორ საშიშია. რაღაცა შევარდე და სესილი. შევდივარ. შენ შედიხარ? ხო, დედა ჩემ აქ. მე არ შევდივარ. მე დაგელოდებით. მართლა? აბა რა ხდება? აიღეთ კამერა. მაშინიო. აბა რა ხდება მან? ობობო არ მინახია. აუ ბუჩქები. ხედავ. რანაირად მოდი? რანაირად შეხვედი? არ წავიდ. შემოვა. აი მე. როგორ შენია რომ რამე. აქ კაცებია, იცი? აქ არის მონსტრები და მე მეშინია და არ მინდა რომ შევიდე. ძალიან. კატები არიან? აი ვერ ხედავ. ვერ გავიგე. მწვანე! მე მოვედი. მწვანე კლასი. შემოხვედი? ხედავ, ხედავ. სესილი, რატო გამოხვედი? დედაჩემა საბას ხედავთ ბავშვებო, აი, რო დგას. გამოხვალ ეხლა? აბა არის კატები? არა? აბა წეღან კატები აქ აჩახდნენ. აბა მეგობრებო, ანუ მე მქვია სოფია და საბა ქვია იმ ბიჭს და საბას უყვარს რუმი და მირა და ზოვი. კატები აქ. იცი რა ქვიათ? ჰანთერს. აბა, ნახოთ, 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 ნახოთ. შემოდო, აუ! ფუფურებიან. აი აქ ჭიანჭველები აკეთებენ ჰაი-ჰო, ჰაი-ჰო. დედა. ვაიმე თმაზე რა გჭირს? აი ბაღამდე შევდივართ. აქ ტილოცა. აბა რა ხდება? ტილოცა. ტილო. შენ მეღადავები? აა თუ ჭიანჭველები თავს დამესხმნენ. არ ვიცი რა ვქნა. აქედან ავალ და ხო ნახავ რას აკეთებს საბა. ნათი! დამეხმარე! აქ უნდა ავიდე. აბა რას აკეთებთ? დედა. ა! კუნთებო. აბა, აი აქ არიან კუნთები ვიცი. აა აქ რო არა. სად არის ის კუნთები აქ არიან. აი ა დამეხმარო? კი. კი! უკაცრავად ვიდეოს ვიღებთ და YouTube-ზე უნდა დავდოთ. ო, უკაცრავად არ ვიცი ქართული. ცოტა ცოტა. კაი. ეხლა ნეტებს უნდა კატას უნდა მოვიფეროთ. ვაიმე. ვაიმე. არა. მე ვერ გავხსნი, იმიტომ რომ ტელეფონი მიჭიროს. გოგო. აი სამივე კატა. Do you help me? Yeah, of course. გამარჯობა. მე ვარ ფერენი. უხურეს უყურლები არის. სესილი არ გაგჩვავ. არა, სატომ ხარ? ხო და შენ გახსნეს რა. მე არ მხაჭდავს, მე თავდავაფერები. ა სესილი. Иди кушать. აი მოეფერე მე. აი ისე კნუტი. თავზე მოეფერე მიდი. მე რაზე მაშინია. მეგონი არაფერს მიშენია. არა, უბრალოდ მოეფერე. აღარ არის ეს რა უბრუნე, მანდ დაუბრუნე. აი როგორ ამისწონდი? მე მოვაფერებ. ხო, არაფერს არ მინდა. ჰაფი გაიქცა. და კიკი. მოდი. კიკი. მოდი. კიკი. კიკი. ვაიმე რა სიყვარული ჭამს უყურე, რა სიყვარულია. სა სიყვარულია. როგორ მოსწონს? პირველად ვაჭმევ. წავიდა. აი ეს. ამის არის შინია. ესე ცვლები, ანუ წადი აი აი უყურე რა სიყვარულებია. აი პატარა კატას ვაჭამეთ. კატებს ვეძებდით წეღან. აი ძალიან რბილია. აუ, უსაყვარლესია. აუ ძაღლებზე მეტად მიყვარს უკვე. ხო, ხო, მეც. მე არ მხაჭრის, იმიტომ რომ მე დილას არა, დამოდი აქეთ. დროზე. აუ, ვაფრენ კატებზე. მე დილასაც მოვეფერე. სიჭველი გინდა? აი სიჭველი. სიჭველი. Cute. რამდენი საჭმელია, არ დაუთამრებია. საყვარელია. იმას საჭმელი არ დაუთამრებია. უყურე ამას ერთი. კი, ყველაზე მოვეფერე. ულელა საყვარელია. მშინია. მოდი, მოდი. კიტი, კიტი სიჭველი. კიტი. აი არაფერს გვიშვება. აი სოფია ხო. კარგი, შეწუხდა შია. ხო, არ ჭამს. ხო, გამოდი. მე რა თბილი იყო. აქაც უნდა დამთავროს. უყურე რა სიყვარულია. პირველად ვაჭამე კატას. ეს კრუტია ბავშვებო, მეგობრებო. ხო. მგონი 10 წლისა წავიდა. მაგარია. ეხლა მოვლე. აი მოვიდა. მოვიდა. კიკი, აი დეცე. კიკი. ჩავიმალოთ. კიკი. კაი წავიდეთ. ეხლა მოვა? ხო არის საწოლი. ხო, აუ მეგობრებო, ეხლა მოვლე. ხო არ მოვლენ, არ ვიცი რას. შევალ. იმ გოგომ მით გვითხრა დაგვეხმარეო და უყურე. ხო, ხო თქვი, დილასაც ხო. მე კი არ მჯეროდა შენ რომ ვმთავარი. შენ ხო არ გრჯეროდა ჯერ? ხო. მაგარი. გოგოა. აი აი მოვიდა. არა, არაფერი, არა. მოდი. წავიდა. კაი, მოდი, ცოტა კაი. დიდი ხანი ჭამოს და მერე მოვფერები, ხო ჭამაში ქნება. ხო, აბა დაველოდოთ თუ მოვა. მეგობრებო, თქვენც დამეხმარებით? ჰა. გამოიწერეთ არხი სწრაფად, რომ თქვენც მოგაფერებინოთ საქართველოში. საბამ ძაღლი გამოიწერა ნამდვილი და გამოიწერე თუ იყიდე. იყიდა და მერე ძალიან მალე ჩამოდის მის მამასთან ერთად იტალიაში. იტალიაში არა, ამერიკაში. ამერიკაში. აი, და ჩვენც მოგაფერებინებთ ძაღლს, აი ხელში აგაყვანინებთ. თუ ვაშლი ჯვარ შემიყვანთ. ხო. აქაურობა. მე ვცხოვრობ აქ. ამერიკაში. საბა ცხოვრობს აქ. გვერდი გვერდ. აი მე ვარ საბა. მე ვარ სოფია. ესაა ჩემი პაწაწუნე ძმა ლუკა. კომენტარებში დაწერეთ თუ შუა კომენტარებში დაწერეთ თუ შუათითი ამუყვეთ. უძელო შენ. YouTube-ზე არ დავდე. კნუტები არ არიან? რატო არ მოდიან? მოდი ჩუმად ვიყოთ.. ოპა, მანქანა აქეთ მოდის? არა, არა, იქით მიდის. ის გოგო რო დაგვეხმარე, სად წავიდა? და იცი რა მაგარი გოგო იყო. დაგვეხმარა. აუ ხო, მაგარი იყო. როგორც იქნა? Best day ever. Yes. Yes, of course. არ შეიძლება სწორი რატო? ვიღაც სოფია და ვიღაც ჩვენ ვიდეოს კატები. კარგია, იმიტომ არ შეიძლება აღარ შეიძლება. არ გვინდა რა. ჩვენ კატი ისე ვერ. არა ტექნიკურ. ხო, დაიკეტა. კატების კიდე შევიდე და კატები ვნახო. აი მითი საჭმელი. ფუ, კატას საჭმელს მოვყიდი. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. აქ ისინი რა. მართლა? ხო. ოპა. შევიდე? არა, არ წავიდე. მაგარი გემი აქვს. კაი. ეხლა მე გავაგრძელებ ვიდეოს, იმიტომ რომ ჩემი მეგობარი ეხლა სახლში მიდის. კატის საჭმელები არის. და ეხლა უნდა დავალოდოთ კატას. 1 hour later. კაი. ჯერ კატები არ მოსულა. აი, ეხლა კიდე უნდა დაველოდოთ. შეიძლება შევიდე კიდე. ერთჯერ. დაკა ეს გავაგრძელოთ. სამ წუთში. იქით გავიჯეთ, კაი? სამ წუთში ამოვა რა შენ სახლში. გავაგრძელოთ. სამ წუთში. იმიტომ რომ ეს 15 წუთიანი ვიდეო უნდა გადავიღოთ. კაი. სოფია. ერთი საათის შემდეგ. არაფერი მოვიდა ერთი საათის შემდეგ? რა მოხდა? მოდით! აი ესა კატის საჭმელები. თუ პირველ ნახეთ. შემდეგ. არა. კაი, ეხლა კატები არ ყოფილა, ეს ჩემი მეგობარი სოფია და საბა მე ვარ. კაი. გამოვიწერეთ თუ კატები დაინახეთ ისეთი საყვარლები ძაღლებზე მოდი. ერთხელ მე და საბამ უფრო პატარა კნუტები ვიპოვეთ და ავიჭამეთ. ალეკო კნუტები იყვნენ და ვიღაც ვაჭამეთ. ვაჭამეთ და რომ ვიღაც რომ რომ აი Do you help me? ესე თქვა იმ გოგომ. ხო, კატებს დაჯდებ, ვერ გამოვიყვანე. კაი. ცოტა ხანში ვიდეო მთავრდება და არა ამას მიადე ტელეფონი და იქ და მაინც არ იყო. მე ავიდეთ და სახლში ითამაშეთ რა. ერთი საათის შემდეგ. არაფერი მოსულა. ვაიმე, ვაიმე, საბა და სოფია. ვაიმე, ვაიმე. გამოდი. მანქანა მოდის. სახლში ავიდეთ. მანქანა. ჩემ სახლში არ მოდი. ერთი წუთით დამოვა. კატები არ ყოფილა ვაიმე. საბა, ადუ სად არის? ადუ ჩემ სახლში დაიცა ორი წუთი. გამოდი ხელს ორი წუთი. კაი. მოდი, მოდი, მოდი აქ. მოდი ჩემს საბა აი აქ დაწვა. გამოიწვია. კაი. არ გახვედრე ჯერ მანქანამ გაიაროს. ნუ. გაგბანგდა? ვაფშე არ მახსოვს. Здесь 1600, ну там я сейчас, мне банк доступ дадут, я подниму все. Ну, там, если что, там, ну, сейчас вот у меня последний месяц, у меня еще 2 месяца, короче, со скидкой. ხო, да, мы разобрались. Я просто я ნუ წამოდი რა ახლა ჩემ სახლში. ხო, კაი, 3 2 1 ვიდეო დამთავრდა.